მოგესალმებით. ეგვიპტის პირამიდები ჩვენ სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღირსშესანიშნაობაა, რომელიც თავის პირველ სახეს დღემდე ინარჩუნებს. მსოფლიოს არაერთ წამყვან მეცნიერს უცდია ეგვიპტის პირამიდების საიდუმლოებების ამოხსნა, თუმცა შედეგები ყოველთვის არ იყო საკმარისი. მათ ბოლომდე მაინც ვერ გაიგეს, თუ რა ხდება იქ, რატომ შეიქმნა ან რა დანიშნულება ჰქონდა მათ ძველ დროს. მაგრამ ერთ-ერთი მეცნიერი, რომელიც დაინტერესებული იყო პირამიდების საიდუმლოების ამოხსნით, ეს იყო დიდებული გამომგონებელი ნიკოლა ტესლა. მან საინტერესო ჩანაწერები გააკეთა და უამრავი კვლევა ჩაატარა პირამიდების შესახებ. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ მიმოვიხილავთ ამ უძველესი ისტორიული ძეგლის შესახებ საინტერესო ფაქტებს. ვნახავთ ნიკოლა ტესლას დასკვნებს და მთლიანობაში გავიგებ, თუ რა საიდუმლოს მალავს ეგვიპტის დიდებული პირამიდები. მაშასე თავიდან ბოლომდე უყურე ვიდეოს. დასაწყისში კი არხის გამოწერა და ზარისღილაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეს. ასევე, როგორც ყოველთვის შეგახსენებ, რომ ახლავე დალაიქე ეს ვიდეო, რომ ბოლოს შესაძლოა ეს უბრალოდ გამოგჩეს. მაშასე დავიწყოთ. ნიკოლა ტესლა უნიჭიერესი გამომგონებელი იყო, რომელსაც უნიკალური უნარები ჰქონდა. ნიკოლა ტესლა 1856 წელს დაიბადა ხორვატიაში, ქალაქ გოსპიკის მახლობლად. იგი ქალაქის ახლოს მდებარე ლამას სოფელში ცხოვრობდა და თავისი ბავშვობა სწორედ იქ გაატარა. გოსპიკში კი დაწყებითი განათლება მიიღო. მას მრავალრიცხოვანი ოჯახი ჰყავდა, მშობლები და 4 და-ძმა. თვითონ მეხუთე ბავშვი იყო. მამამისი სერბი მართლმადიდებელი მღვდელი იყო და სახლის გვერდით მდებარე ეკლესიაში მუშაობდა. დედამისი კი დიასახლისი იყო. საინტერესოა, რომ დედამისი თავად იგონებდა საოჯახო ნივთებს. ამბობენ, რომ გამომგონებლის ნიჭი ტესლას დედისგან დაჰყვა. სწავლობდა გრაცის უმაღლეს ტექნიკურ სასწავლებელსა და პარიზის უნივერსიტეტებში 1875-1880 წლებში, ხოლო 1896-1905 წლებში იკვლევდა ელექტროენერგიის უსადენოდ გადაცემის შესაძლებლობას. ამ შრომებმა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა რადიოტექნიკის განვითარებაზე. 1899 წელს კოლორადო სპრინგში მოაწყო ლაბორატორია 60-მეტრიანი კოშკ-ანძით, რათა შეესწავლა ჭექაქუხილის განმუხტვა და ატმოსფერული ელექტრობა. ექსპერიმენტის მსვლელობისას აღმოაჩინა დედამიწის ელექტრომაგნიტურ ველში მდგრადი ტალღების არსებობა, რომელსაც შეუძლია ელექტრული ენერგიის გადაცემა მნიშვნელოვან მანძილზე. საკუთარი აღმოჩენა წარმოადგინა თავისივე კონსტრუირებული მძლავრი გამაძლიერებელი გადამცემის დახმარებით. გადაცემისი შორემ დაახლოებით 48 კილომეტრი შეადგინა. საკუთარ გამოგონებებზე 300-მდე პატენტი მიიღო. მათ შორისაა ელექტრული მრიცხველი, სიხშირის საზომი, ელექტროძრავების კონსტრუქციები, რადიომიმღებები და ორთქლის ტურბინები. 1917 წელს შეიმუშავა წყალქოშა ნავების რადიოაღმოჩენის სისტემა. შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ის იყო პირველი რადიოლოკატორი. 1894-1916 და 1924 წლებში ის არაერთი მედლით დააჯილდოვეს. ტესლას სახელი ეწოდა მაგნიტური ინდუქციის საზომ ერთეულსაც. მის ცხოვრებაზე დაკვირვების შემდეგ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნიკოლა ტესლამ ჩვენი დღევანდელობა გამოიგონა. ის მართლაც იმ უმნიშვნელოვანესი იდეების ავტორია, რომლებმაც კაცობრიობა სმარტფონების, უკაბელო ინტერნეტისა და ელექტრომომარაგების სისტემის შექმნამდე მიიყვანა. ნიკოლა ტესლას მრავალი უჩვეულო აკვიატება ჰქონდა, მათგან ერთ-ერთი იმის რწმენა გახლდათ, რომ ეგვიპტის პირამიდები ენერგიის გიგანტური გადამცემები იყვნენ. ტესლა ჯერ კიდევ 20 წლის იყო, როდესაც ეს კითხვა გაუჩნდა გონებაში. რა დიდ ბულ ძალას მალავს ეგვიპტის პირამიდები. მან კარგად იცოდა, რომ პირამიდების დანიშნულება რაღაც უფრო დიდებული იყო, ვიდრე უბრალოდ სამარხი. უზარმაზარი ქვის ნაგებობა, რომელიც საშუალოდ 2 მილიონი ქვის ლოდისგან იყო აშენებული, დიდებულ გამომგონებელს მოსვენებას უკარგავდა. რატომ? რა მიზნით? სწორედ ამ კითხვებს უსვამდა ის საკუთარ თავს ხშირად. ტესლა სწამდა, რომ სინამდვილეში პირამიდების დანიშნულება ენერგიის გენერირება იყო და ფარაონების სამარხებად გამოყენება ეს რაღაც მეორეხარისხოვანი მხარე ან უბრალოდ ყურადღების გადასატანი მანევრი გახლდათ. სინამდვილეში ცხომასია. ფარაონის სხეული არც ერთ პირამიდაში არ აღმოუჩენიათ. ისინი მეფეთა ველზე იყვნენ დამარხულნი. მრავალი საუკუნეების განმავლობაში ეს ადგილი ფარაონებისა და დიდებულების საბოლოო განსასვენებლად იყო მიჩნეული. ეთაყვანებოდნენ ველის დამცველ ქალღმერთს და სჯეროდათ მისი მაგიური ძალის. თვითონ პირამიდებში კი არ არის აღმოჩენილი ნახატები ან გამოსახულებები, რაც ეგვიპტის უძველეს კულტურას წარმოაჩენს. ამიტომაც ჩნდება კითხვა: სინამდვილეში რა დანიშნულება
ჰქონდა პირამიდებს. რა თქმა უნდა, ძველი ეგვიპტელი ხალხისთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა პირამიდებს, მაგრამ რა იყო ეს? ნიკოლა ტესლა დაინტერესებული იყო ამ საკითხით. იკვლევდა ამ ყოველივეს და უჩნდებოდა კითხვები. ამ დიდებულმა გამომგონებელმა კარგად გამოიკვლია პირამიდები და მათი აგებულება და მივიდა დასკვნამდე, რომ ისინი უზარმაზარ ენერგიას ფლობდნენ. ტესლა სჯეროდა, რომ პირამიდები რაღაც უფრო მაღალ მიზანს ემსახურებოდა, რის გამოც მთელ ცხოვრების განმავლობაში იკვლევდა მათ. კერძოდ, ის მიიჩნევდა, რომ პირამიდები შესაძლოა ენერგიის უზარმაზარი გამტარები ყოფილიყვნენ. ეს დაშვება ენერგიის უკაბელოდ გადაცემისადმი ტესლას ინტერესს ეხმიანებოდა. ტესლა ამბობდა, რომ პირამიდები ენერგიას ელექტრომაგნიტური ველის მეშვეობით იღებდნენ. ამისათვის კი ეგვიპტელებმა ის კრისტალოვანი ქვებით ააგეს. მისი თქმით, თითოეული ქვა, რომლითაც პირამიდა იყო აშენებული, მზის და მთვარის ენერგიას იმარაგებდა და ინახავდა. ასეთი სახით შესაძლებელი იყო მთელი ქალაქის მომარაგება ელექტროენერგიით. ტესლას მიზანი სწორედ ეს იყო, რომ შეექმნა პირამიდებიდან ელექტროენერგიის წყარო, რომელიც ქალაქს მოამარაგებდა უფასო დენით. ტესლას მოსაზრების თანახმად, ეგვიპტური პირამიდების უნარი გადაეცათ ენერგია, არამხოლოდ მათი ფორმით, არამედ მათი მდებარეობითაც იყო განპირობებული. მან კოლორადო სპრინგში ააგო კოშკი, რომელიც ტესლას ექსპერიმენტული სადგურის სახელითაა ცნობილი, ხოლო აღმოსავლეთ სანაპიროზე აღმართა ვარდენკლიფის კოშკი, იგივე ტესლა თაუერ. ორივე მათგანი დედამიწის ენერგეტიკული ველის გამოყენების მიზნით შეიქმნა. ადგილები იმ კანონების მიხედვით შეირჩა, რომელთა გამოყენებითაც გიზას პირამიდები აშენდა, რაც პლანეტის ელიფსურ ორბიტასა და ეკვატორს შორის კავშირს ემყარებოდა. კოშკების დიზაინი კი ენერგიის უსადენო გადაცემისთვის იყო განკუთვნილი. ტესლას სიკვდილის შემდეგ უამრავი მისი მიმდევარი გამოჩნდა, რომელიც ცდილობდა ნიკოლას გზის გაგრძელებას და პირამიდების საიდუმლოებების ამოხსნას. კვლევებმა აჩვენა, რომ 1000 წლების წინ გიზის დიდი პირამიდა კირქვის ფენით იყო დაფარული და მისი ზედაპირი აბსოლუტურად ბრტყელი იყო, რაც ნაგებობას მზის სხივების არეკლის საშუალებას აძლევდა, ხოლო მისი თავი ოქროს ფირფიტით იყო დაფარული. გარდა ამისა, პირამიდაში გამავალი გვირაბები მცირე დოზის რადიოაქტიური გრანიტით არის მოპირკეთებული, რომელიც სხვადასხვა სახის ლითონის მინარევებს შეიცავს. ამ სახის მინერალს კი ჰაერის იონიზება და მისი ელექტროგამტარობის გაზრდა შეუძლია. ძველ მსოფლიოში ელექტროენერგიის არსებობის ფაქტს თუ დაუშვებთ, რთული ასახსნელი არ იქნებოდა, თუ როგორ გაჩნდა უძველეს არტეფაქტებზე ოქროს თხელი ფენა, მაგალითად ისეთ რთულ საგნებზე, როგორიც ტუტანჰამონის სამეფო ტახტია. დღეს ოქროს ან ვერცხლის თხელი ფენის ნივთზე დატანა მხოლოდ ელექტროხელსაწყოების საშუალებით შეიძლება. ამასთან, 2000 წლის წინ ამას ისე ოსტატურად აკეთებდნენ, ფენა იმდენად ერთგვაროვანი და თხელი იყო, რომ ჩვენს ცივილიზაციას ამ დონისთვის ჯერ კიდევ არ მიუღწევია. და მაინც ჩნდება კითხვა, რა დანიშნულება ჰქონდა სინამდვილეში პირამიდებს? არსებობს ერთი ძალიან ლოგიკური ახსნა. პირამიდებს ვაწყდებით მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. მაგალითად, ეს ინდონეზიაში მდებარე უზარმაზარი მეგალითური კომპლექსია. ის თავიდან ბორცვი ეგონათ, მაგრამ ახლა ექსპერტების ნაწილი ამტკიცებს, რომ ეს ადამიანის მიერ შექმნილი ნაგებობაა. უახლეს ტექნოლოგიების გამოყენებით მკვლევარები აცხადებენ, რომ აღმოაჩინეს მტკიცებულება, რომ კომპლექსის ფენა აშენდა მინიმუმ 6000 წლის წინ, და თუ კი ეს საბოლოოდ დასტურდება, მსოფლიოში უძველეს პირამიდა შეიძლება ჩაითვალოს სწორედ ინდონეზიაში აღმოჩენილი უზარმაზარი მეგალითური კომპლექსი. მე-20 საუკუნის დასაწყისში არქეოლოგები პირველად წააწყდნენ უძველეს პირამიდას პერუში. მკვლევარებმა თავდაპირველად ივარაუდეს, რომ ეს პირამიდა შედარებით ახალი ნაგებობა იყო, თუმცა 2001 წელს გამოქვეყნებულმა კვლევამ რადიკალურად შეცვალა ყველაფერი. პირამიდის მშენებლობაში გამოყენებული მასალების შესწავლით მკვლევარებმა დაადგინეს, რომ უძველესი ქალაქი ძველ წელთა რიცხვით 2627 წელს უკვე არსებობდა. ამ აღმოჩენის საფუძველზე არქეოლოგები მიიჩნევენ, რომ ქალაქში განთავსებული პირამიდა ძველ ეგვიპტურ პირამიდებზე უფრო დიდი ხნისაა. და მაინც რას გვეუბნება ის ფაქტი, რომ სოფლიოში ეგვიპტის გარდა სხვადასხვა ტერიტორიაზე არსებობდა პირამიდები? რადგან ზუსტად არ ვიცით, როგორ და რისთვის აშენდა პირამიდები, ბუნებრივია, რომ მათ გარშემო მრავალი მოსაზრებაც გაჩნდა. ზოგი ტესლას მსგავსად მიიჩნევს, რომ ისინი ენერგიის გამოსამუშავებლად ააგეს. ზოგი კი იმასაც ფიქრობს, რომ პირამიდები უძველესი ცივილიზაციის მიერ დაშიფრულ კოდს წარმოადგენდნენ და კონკრეტულ გზავნილს გადმოგვცემდნენ. ერთი ვერსიით, პირამიდებში კოსმოსიდან წამოსული ენერგიის ნაკადის გენერებული
გადაჭარბება ხდებოდა, ხოლო დედამიწის მაგნიტურ ველთან ურთიერთქმედებით და ისეთივე ქსელის შექმნით, როგორც თანამედროვე ფიჭურ კავშირს გააჩნია, ელექტროენერგია დედამიწის მთელს ზედაპირზე ნაწილდებოდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ იმ ეპოქაში დენი უკაბელო იყო, ისევე როგორც დღეს არის ინტერნეტი და ის სხვადასხვა სახის ტექნიკისთვის ენერგიის წყაროდ გამოიყენება, მათ შორის საფრენი ობიექტებისთვისაც და ამ ვერსიის არსებობა ნამდვილად არ არის საფუძველს მოკლებული, რად ქრინავი მანქანები არაერთხელ არის ნახსენები სხვადასხვა უძველეს, მაგალითად ინდურ ჩანაწერებში. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ პირამიდები იდეალური სიზუსტით არის აშენებული მზესთან მიმართებით. მაგალითად, დილით ადრე ჩრდილოეთ ნაწილი სრულად იფარება ჩრდილით, იდეალური სიმეტრიული ხაზით, ხოლო საღამოს დასავლეთ ნაწილი ნათდება და აღმოსავლეთი ჩრდილით იფარება, ისეთივე გასაოცარი სიზუსტით, როგორც ეს დილით ხდებოდა. მთლიანობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნიკოლა ტესლას ვარაუდები რეალურს ნამდვილად ჰგავს. ვიდეოს შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ ეგვიპტესთან დაკავშირებულ გასაოცარ აღმოჩენებზე, რომლებსაც მეცნიერ რა დღემდე ვერ ხსნის. სერაპიუმი მემფისში. მემფისი ანტიკური ქალაქია ძველ ეგვიპტეში, ქვემო ეგვიპტის ერთ-ერთი პირველი ნაომის ანეფჰეტჩის დედაქალაქი. მისი ნანგრევები დღეს თანამედროვე ქალაქ ჰელვანის სიახლოვეს მდებარეობს, კაიროს სამხრეთით. ქალაქი ფარაონმა მენესმა დააარსა დაახლოებით ძველ წელთაღრიცხვით 3000 წელს. ძველი სამეფოს პერიოდში ის ეგვიპტის დედაქალაქი იყო და წარმოადგენდა უმნიშვნელოვანეს ქალაქს ხმელთაშუა ზღვის რეგიონების ანტიკურ ისტორიაში. მას ნილოსის დელტაში სტრატეგიული პოზიცია ეკავა. მემფისის მთავარ ნავსადგურთან განლაგებული იყო სახელოსნოები, ფაბრიკები და საწყობები, რომლებიც სურსათ სანოაგისა და სხვა საქონელს მთელი სამეფოს მასშტაბით ანაწილებდა. მისი ოქროს ხანაში მემფისი ყვაოდა როგორც რეგიონის სავაჭრო და რელიგიური ცენტრი. სერაპიუმი, რომელიც მემფისში აღმოაჩინეს, დიდ ყურადღებას იმსახურებს. ეს არის მიწისქვეშა ნაგებობა, კატაკომბები, რომელშიც დევს 100 ტონიანი ეგრეთ წოდებული სარკოფაგები, დამზადებული გრანიტის ერთი მთლიანი ბლოკებისგან. საკარა ქაიროდან 30 კილომეტრში მდებარეობს. აქ მდებარეობს ჯოსერის საფეხურიანი პირამიდა. 1924 წელს აქ აღმოჩენილი იქნა მიწისქვეშა კატაკომბები, რომლებიც აბისების წმინდა ხარების სამარხებად იქნა მიჩნეული, რადგან აქ აღმოაჩინეს უზარმაზარი ქვის სარკოფაგები. მათი ზომები დაახლოებით ასეთი იყო: სიგრძეში 4 მეტრი, სიგანეში 2 და სიმაღლეში 3 მეტრანახევარი. ეს არამარტო ადამიანისთვის, არამედ შეიძლება ითქვას, რომ ხარისთვისაც ძალიან დიდია. მთელი ამ წლების განმავლობაში აქ დაახლოებით 64 ხარი დამარხეს. როდესაც წმინდა ცხოველი ხარი კვდებოდა, მისი სხეულის ერთ ნაწილს ჭამდნენ, ხოლო რაც რჩებოდა, ხდებოდა მისი მუმიფიცირება და აღნიშნულ სარკოფაგებში დანაწილება. მემფისში აღმოჩენილი სერაპიუმი იმდენად დიდი და უცნაური იყო, რომ ბევრს გაუჩნდა მოსაზრება, რომ ეს ადგილი არა ხარებისთვის, არამედ გიგანტი ადამიანებისთვის გააკეთეს, რომლებიც ძველ ეგვიპტეში რეალურად არსებობდნენ. ხალხი ამბობდა, რომ შეუძლებელია ასეთი ყურადღება მიექციათ ისეთი არსებისთვის, როგორც იყო ხარი, და თქვენ წარმოიდგინეთ, ხარების წმინდად მიჩნევა არ არის გასაკვირი ეგვიპტელი ხალხისგან. ზოგადად მათთვის ცხოველები განსაკუთრებული არსებები იყვნენ. მაგალითად, არქეოლოგებმა აღმოაჩინეს უდიდესი სამარხი, რომელიც კატების მუმიებით იყო სავსე. დიახ, არ მოგესმათ, ასობით მუმიფიცირებული კატა იყო მოთავსებული სამარხში. ეს იყო დაახლოებით 1000 კატის მუმიფიცირებული სხეული, რომლებიც სხვადასხვა სამკაულით იყო მორთული. ამ სამარხებთან ახლოს მდებარეობს ბუბასტიუმი, ტაძარი, რომელიც მიძღვნილია სიკვდილის ღმერთის ანუბისის სახელზე. ის ძველად გაიგივებული იყო ტურასთან და შემდგომში ხშირად გამოისახებოდა ტურის ან ძაღლის თავით. მას შემდეგ, რაც რომის იმპერიაში ისიდას კულტი გავრცელდა, ბერძნები და რომაელები ანუბის ამ ღმერთის მსახურად მიიჩნევდნენ. ამავე პერიოდში მის თანამგზავრადაც აღიარებდნენ. ეგვიპტური რელიგიის განვითარების ადრეულ საფეხურზე ეს ტურის მსგავსი ღვთაება მიცვალებულთა შთამთქმელი იყო. მოგვიანებით ანუბისმა მისი ცხოველური წარმომავლობის დამადასტურებელი მხოლოდ გარკვეული დეტალები შეინარჩუნა. ანუბისის ტაძრის ქვეშ არსებულ ლაბირინთებიდან ერთ-ერთ გვირაბში დაახლოებით 1 მილიონი მუმიფიცირებული ძაღლის სხეული აღმოაჩინეს. ძველ ეგვიპტეში საკმაოდ გავრცელებული იყო ცხოველების მუმიფიცირება. რეალურად აქ კატაკომბების სავსეა კატების, ძაღლების, მაიმუნების, გველების, ნიანგების და კიდევ სხვა უამრავი ცხოველის მუმიით. გონი ძველი ეგვიპტელები იმდენად დიდ აზარტში იყვნენ, რომ ყველას და ყველაფრის მუმიფიცირებას ახდენდნენ, რასაც კი დაიჭერდნენ. მუმიები საკმაოდ ფასობდა ძველ დროს. გულისხმობ ცხოველების მუმიებს. რატომ იყო ის ასეთი ძვირი? რადგან ზოგადად მუმიფიცირების პროცესი იყო ხანგრძლივი და ურთულესი. ამიტომაც თანამედროვე დროს უკვე ბევრმა გადაწყვიტა ძველი ეგვიპტური მუმიების გაყალბება და გაყიდვა. რა პროცესებს გადიოდა სხეული მუმიფიცირებამდე? პირველ რიგში ხდებოდა ტვინის მასის ამოღება თავის ქალიდან. ეს საკმაოდ საშინელი მეთოდით ხდებოდა. სპეციალური ხელსაწყოთი გვამს ცხვირის ღრუდან აცილდნენ ტვინს, შემდეგ ასუფთავებდნენ სხეულს. ცხედარის გაწმენდის შემდეგ მას უკვე სპეციალურ აუზში ათავსებდნენ, სადაც ასევე სპეციალური ხსნარი იყო.
მთელი 70 დღის განმავლობაში ის იქ უნდა დარჩენილიყო, რათა ცხედარი დამბალიყო და მასში არსებული ყველა ბაქტერია მოკვდარიყო. დალბობის პროცესში ცხედარს ხსნარს რამდენჯერმე უცლობდნენ. შემდეგ მიცვალებულს გულმოდგინედ ასუფთავებდნენ და თვეზე მეტი ხნით დებდნენ მარილის ხსნარში. ამის შემდეგ აშრობდნენ 70 დღის განმავლობაში. მამაკაცებს თმებს მოკლედ აჭირდნენ, ქალებს კი ისევ უტოვებდნენ თმას. შემდეგ სიცარიელს ავსებდნენ ქვიშით, მატყლით, ნახერხით ან თიხით. ამ ყველაფერს კი უმატებდნენ სხვადასხვა სურნელოვან ფისსა და ხახს. ამის შემდეგ კი იწყებოდა მუმიისთვის სახოების შემოხოვის ხანგრძლივი პროცესი. დროთა განმავლობაში ეს სახოები ისე იჟღინთებოდა ფისით, რომ მეცნიერები აღმოჩენის შემთხვევაში ძლივს ახერხებდნენ მათ დაუზიანებლად მოხსნას. მიცვალებულებს დებდნენ ხის კუბოში ან ქვის სარკოფაგში, რომელსაც უმთავრესად ადამიანის სხეულის ფორმას აძლევდნენ. როგორც ირკვევა, ეგვიპტეში ზოგიერთ ცხოველს ან ფრინველს სპეციალურად მუმიფიცირებისთვის ამრავლებდნენ. დიდი სფინქსი არის ქანდაკება, რომელიც მიეკუთვნება სწორედ ასეთ ამოუხსნელ საიდუმლოებათა რიცხვს. ეს უზარმაზარი ადამიანის თავიანი ლომის ქანდაკება მდებარეობს გიზის დიდი პირამიდის სამხრეთით. იგი გამოკვეთეს დაახლოებით ძველ წელთა რიცხვით 2500 წელს, რათა დაეცვა პირამიდა. დიახ, მის ასეთი ძველია. მისი თავი სავარაუდოდ მეფე ღმერთის ხაფრას ხატის მიხედვითაა შექმნილი. მოგვიანებით ქანდაკებას თაყვანს სცემდნენ. სფინქსი ბათქაშით დაფარული და კაშკაშა ფერებით მოხატული იყო, მაგრამ დღეს ძალიან დაზიანებულია, ცხვირი და წვერი ჩამონგრეული აქვს, თუმცა შუბლზე ჯერ კიდევ შემორჩენილია კობრას სიმბოლო. თავიდან ის სრულყოფილი ქანდაკება იყო, შემდეგ სფინქსი ქვიშით დაიფარა. მერე ცოტა ამოთხარეს და ასე შემდეგ მივდივართ 1817 წლამდე, იმ დრომდე, როცა პირველი სრულმასშტაბიანი კვლევა დაიწყო. თუმცა ამ კვლევამაც არაჩვენა სრული შედეგი და უამრავი რამ ამოუხსნელი დარჩა. მაგალითად, სფინქსის თავში არის პატარა ხვრელი. დღეს სინამდვილეში არავინ იცის თუ რისთვის არის ის. ერთი მოგზაური მე-16 საუკუნიდან წერდა, რომ როდესაც ამ ხვრელში ჩავიდა და საუბრობდა, ისეთი შთაბეჭდილება იქმნებოდა, რომ თითქოს თვითონ სფინქსი ლაპარაკობდა. ზოგიერთ უძველეს ნახატზე სფინქსი გამოსახულია ოქროს გვირგვინით. და თუ კი ასეთი გვირგვინი რეალურად არსებობდა, მაშინას ხვრელი მისი თავის ცენტრში გვირგვინის დასამაგრებლად იყო გაკეთებული. როგორც არ უნდა ყოფილიყო, 1926 წელს ეს ხვრელი ლითონის ლუქით დახურეს. იმავე წელს გასუფთავდა ქვიშისგან სფინქსის დიდი ნაწილი და მის უკანა მხარეს არქეოლოგებმა აღმოაჩინეს საიდუმლო გვირაბი. გვირაბი კუდის მხარეს იყო. იმდროინდელი არქეოლოგები აღტაცებას ვერ მალავდნენ ამის გამო, მაგრამ მალევე ეს სენსაციაც დაივიწყეს და გვირაბი დაიხურა ქვებით. გავიდა 50 წელი და ადგილობრივმა მომუშავებმა გახსნეს ეს გვირაბი, მათის გაწმინდეს და ხელმეორედ დაიწყეს მისი კვლევა. გვირაბი საკმაოდ უჩვეულო იყო, ჯერ სიღრმეში იყო ამოთხრილი, ხოლო შემდეგ გვერდით. რატომ ჰქონდა გვირაბს ასეთი ფორმა? ზოგიერთ ისტორიკოსის თქმით, ის სამარხების მძარცველებმა ამოთხარეს ოქროს პოვნის იმედით. ეს ხალხი ძვირადღირებულ ნივთებს იპარავდა სამარხებიდან და ოქროთი მდიდრდებოდა, ხოლო თუ დაიჭერდნენ, თქვენით მიხვდით, რასაც გაუკეთებდნენ. კიდევ ერთი ვერსიის მიხედვით, ეს გვირაბი ამოთხარეს სფინქსის გამოსაკვლევად, თუმცა გვირაბის გზა მთავრდებოდა და არსაით მიდიოდა. რატომ იყო მისი გამოკვლევა უაზრო ან რატომ არ ჰქონდა ამ გვირაბს დაბოლოება? იმიტომ რომ თანამედროვე სკანერების თანახმად ეს გვირაბი არაფრის მომცემი იყო. სფინქსის ქვეშ აღმოჩნდა 5 მეტრის სიღრმეში სიცარიელა, რომელიც არანაირ კავშირში არ იყო აღნიშნულ გვირაბთან. ხოლო სკანერების შედეგად აღმოჩენილი სიცარიელა ერთგვარი მიწის ქვეშა გვირაბის მსგავსი იყო, რომელმაც მეცნიერებში ნამდვილი ღელვა გამოიწვია. ყველა მიფიქრა, რომ სფინქსის ქვეშ აღმოჩენილ სიცარიელეს შესაძლოა ყოფილიყო უძველესი არტეფაქტები. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე კვლევების წყალობით ვერაფერი მსგავსი ვერ დაინახა სფინქსის ქვეშ, ამ სიცარიელეს, რომელიც სფინქსის ქვეშ აღმოჩნდა, საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი გააჩნდა. ამ სიცარიელესთან ახლოს აღმოჩნდა კიდევ ერთი გვირაბი, რომელზეც მეცნიერები ამბობენ, რომ შესაძლოა ის იყოს უძველესი ეგვიპტური ბიბლიოთეკის ოთახი, რომელიც ძვირადღირებულ ინფორმაციას ინახავდა წარსულის შესახებ. საერთოდ სფინქსი ძალიან უცნაური რამეა. როგორც ამბობენ, ის არ გამოიყურებოდა ყოველთვის ისე, როგორც დღეს ჩვენი თვალია მიჩვეული. ზოგიერთი მეცნიერი ამბობს, რომ ადრე სფინქსის თავი ლომის მსგავსი იყო და მხოლოდ მოგვიანებით გადაკეთდა ის ადამიანის თავად. კვლევების თანახმად დადგინდა, რომ დიდი სფინქსის ტანი გაცილებით უფრო ძველია, ვიდრე მისი თავი. ეს კი გვაფიქრებინებს იმას, რომ თავი მოგვიანებით გადააკეთეს ან დაამატეს. მთლიანობაში ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. მადლობთ, რომ თავიდან ბოლომდე უყურეთ. თუ კი რაღაც ახალი გაიგე ამ ვიდეოდან, მაშინ აუცილებლად გაუზიარე ის ჩვენს მეგობრებს სოციალურ ქსელებში. მე შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით. დროებით.